ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ ეს არის გამართლებული, რომ ვიდეო და ფოტო გადაღება იყოს სასამართლოში, რადგან მოსახლეობისთვის ნათელი იქნება, არ იქნება რამე გასაიდუმლოებული, ვთქვათ, ესე. და მეორეს მხრივ ცუდია, რადგან შეიძლება საზოგადოების უარყოფითი შეხედულება მოყვეს ამ ყველაფერს. ჟურნალისტი ყველა პროცესს უნდა ესწრება, ეს რა თქმა უნდა. ძალიან კარგი იქნება, ვივესალმებ მაგალითად. უნდა გავიგოთ რა ხდება, ხო? დაინტერესებს. ერთმან ძალიან კარგი. უკვე აღარ მოხდება ეს იმით დაბალვა რაღაც რაღაცებს, რასაც აქამდე მომალავენ. ეგრე არ არის, მე მგონი ასე. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ გადაწყვეტეს ასეთი იმის შემოტანა, რა ქვია. ანუ ძალიან საჭიროა ყველასთვის. ძალიან კარგი აზრი იყო ესა, ძალიან მომწონს და სამართლიანად რომ იმას აქნას ეს ყველაფერი გადაიღოს, უფრო ჯობია, ვიდრე აი იმით, რა ქვია, მარტო წერით იყოს ჯობია, რომ ასე კონკრეტულად იყოს ყველაფერი ჩაწერილი, რომ ზედმეტი ის არ იყოს განუკითხვები და რაღაც რაღაცები. უფრო მეტ ინფორმაციას გაიგებს მოქალაქე და უფრო ნაკლებად იქნება ეჭვის გარეშე იქნება ეს პიროვნება. დღევანდელი პირობებით როგორც ხდება სასამართლოში ეხლა რომ გამჭირვალეთ უნდა ჩატარდეს ყველაფერი, მე მგონი ნორმალურია და ძალიან კარგი იქნება ხალხისთვის, გამჭირვალე იქნება და ყველა ნათელად შეხედავს როგორ ჩატარდება ეს სასამართლოები და რა ვიცი, მე მგონი უნდა იყოს კარგი.